ამიგების მონიტორინგმა შეიძლება დასწოს რომ ნორმალური წესი ეკლესია ჩემთვის არ მოიცათ და მაგდანაც მოიცათ რამე ისეთი და არა ის შესაძლებელს როგორც წესი ქართულად ინფორმაცია არ არისო ჩვენ ვაბარგებთ შუა საუკუნეების ევროპულ პოეზიაზე და ზოგადად მიშენებები ასე თუ ისე ამერიკის ორგანიზაციის ჩემი კომპეტენციის პარკში იქნება ერთგვარად წარმოგიდგენა შეგიქმნათ როგორ აღქმის ამ აღმოსავლელები ამ სწორი პოეტები და ის ადამიანები ვინც ასე ვთქვათ ევროპელი წარმოშობით, მაგრამ საზოგადოებაში აღმოსავლეთ და დაინტერესებული, რეგიონ წოდებული ორიენტაცია. პირველი რაც აუცილებლად უნდა თქვათ, არის რომ შუა საუკუნეების ებრაული პოეზია თავის როგორც ამას ლიტერატურის ისტორიაში ეძახიან ხოლმე ოქროს ეპოქა ებრაული პოეზიისა დაახლოებით მოიცავს მე-18 საუკუნეებს. ეს უბრალოდ ის დროა, როდესაც ევროპაში არის ისე ვთქვათ შუა საუკუნეები, იწყება ჯვაროსნული ომები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ორი დიდი პოლიტიკური ცვლილებები. მაგრამ ჩვენ დღეს ბიოგრაფიებზე ვინმისი უფროსი იყო, ვინმისი უმცროსი იყო, ვინ სად გაიცა, სად დარჩა, თითქმის არ შეუძლებია ეს ყურადღებას. ჩვენთვის სრულად გასაგები მიზეზი გამომდრო. ჯერ ერთი რთულია ზოგადად პოეზიაზე ლაპარაკო, იმიტომ რომ პოეზიაზე ლაპარაკი დაახლოებით საჭმის სურათების დათვალიერებას გავს. და მეორეც კიდევ უფრო უაზრო მეჩვენება ამაზე პოეზიაზე ლაპარაკოთ რაღაცა კონკრეტული ისტორიული ფაქტებით და ლაპარაკოთ ვიღაცების დაბადებით, გარდაცვალებით და მინისტრად დანიშნვის წლებით. ყოველთვის როცა აღმოსავლეთზე მიწევს ხოლმე ლაპარაკი, ჩვენს მონოლოგს ყოველთვის ვისწრებ ისეთი ძალიან საინტერესო და ბევრითგან განსხვავებული ცნობი. ფრანგი მწერალ ქალის იზაბელ ებერანტის ჟურნალისტური ჩანაწერით. იზაბელ ებერანტი ძალიან საინტერესო ადამიანი. გახლავთ, იგი იყო პირველი ქალი ევროპელი სამხედრო ჟურნალისტი ჟურნალისტიკის ისტორიაში, მაგრამ ამ ყველაფერს გარდა ეს იყო მოგზაური, სულად მომცენარი თავი, რომელმაც თავისი ცხოვრების რაღაცა ძალიან დიდი ეტაპი გაატარა ჩრდილოეთ აფრიკაში, მოგზაურობდა, წერდა აქაურობაზე და ძალიან საინტერესო წიგნს დაატოვა. იქვე გარდაიცვალა ოსმალში. ჩვენ ასოთერებით ის ადამიანები, ვინც ლიტერატურისა და ხელოვნების ისტორიას სწავლობთ, ამ სენერში ხოლო ძალიან ბევრს ვაღარაფობთ და ძალიან ბევრს მოისმენთ ყველ დასავლური კულტურის შესახებ, მაგრამ არის არ გაიგებთ აღმოსავლური აზროვნების წესის შესახებ. ამიტომ ამ დღევანდელი ჩვენი ლექცია ძირითადად შეკითხვების ლექცია იქნება და არავითარ შემთხვევაში პასუხების. რომ აღმოსავლური აზროვნების წესი, აღმოსავლური აზროვნების სტილი, ეს არის შეკითხვების სამხედროება. ასოებით აზროვნებისაგან. აღმოსავლურს როცა ვამბობ, გულისხმობ პირველ რიგში ჩრდილო აფრიკულ და ხმელთაშუა ზღვის სხვა კულტურებს. როგორც არ უნდა მოინდომა შუა საუკუნეების ევროპულ პოეზიას, ჩვენ მკვეთრად ვერ გამოვაცალკევებთ სადაც წინარე პერიოდის, ან როგორც ამავე პერიოდის არაბული პოეზიისაგან. მაგრამ ატელოცით კარგია, როცა ხალხს აქვს ნარატივი. ამბობი, რომელსაც მთავარი, რომელსაც ესა თუ ის ხალხი ყოველთვის უბრუნდება ხოლმე, უბრუნდება გაუთავებლად. ეს დაბრუნება არ სრულდება არასოდეს. ამ საუკუნეში, როდესაც ინგლისელმა პროფესორებმა აღმოაჩინეს, რომ ინგლისურ ლიტერატურას შეიძლება მართა გულის გასახითად არ აქვს ნარატივი, ზემინკელი სერიოზულობით ასკნენ ოთხშაბათს ლიტერატურულ შეკრებებზე და
მოიფიქრეს, რომ ელ პროფესორს პეშტერის ბრძანებები უნდა დაეწერო და მეორეს დანიის პროექტი. ძნამდვილეობა გაქვს. სამწუხაროდ, სამეცნიერო ქართულებს ასეთი ნარატივი არ აქვს. უბრალოდ ასეთი შეიძლება რელიგიის პრავი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ოკეანეს საერთაშორისო რელიგიის ნაწილი გავხდით. და ამ რელიგიაში ვერაფერ მოახერხეთ შეგოქნას საკუთარი ამბავი. არაფრით და არც ერთხელ არ გამოვიდით. ებრაელები განსხვავებით ყველა დანარჩენი ხალხისაგან ის დღეს გულისხმობისა და ისე დასავლურ კულტურას და ახალ აღმოსავლეთს ებრაელები ერთადერთი ხალხია, რომელსაც თავისი ნარატივი აქვს. ყველა დანარჩენი ავა თუ კარგად დღეს მიმდინარე ჩამოყალიბებული არის აი ძველ ებრაულ ნარატივს. სინამდვილეში მე არ ვიცი ეს განგისნობიერები თუ არა, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში და ცხოვრობთ ეპოქაში, სადაც სხვისი ნარატივით იკვებებით. ნარატივი, რომელიც შეუძლებელია ბოლომდე გესმოდეთ და შესაბამისად თქვენი ახალს ამ ნარატივისას სულიერ ხალხია. ოშოში ჭეშმარიტი შეუძლებელია იყოს. ეს შუა საუკუნეების ებრაული პოეზია ის არის ლექსად მოყოლილი, რომელიც ესე ხა ცოტას გავთავხედები, ლექსად მოყოლილი ამბავი, ესე მოყოლილი ბიბლიური ამბავი. მე არ ვიცი ბევრი ფიქრია თუ არა იმაზე, როგორ შეიძლება ძველი აღთქმა იყოს საკუთარი სულის აღსარებ. აღსარებ, რომელსაც ვინმე სხვას კი არ აბარებს, სულითია როგორ ჩანს მოხდა საადამიანს. აღსარებ, რომელიც სულ ორ არსებას ეხება. ერთს ქვედას უკრულია, და მეორე აუცილებლად ქვედას მხოლოდ სამყაროს უწმინდის დარბაზს. სწორედ რაღაცას, რაც სამყაროზე მეტია. ძალიან საინტერესოა, რომ არც ერთი დიდი ებრაელი პოეტის შემოქმედებაში ამ ეპოქისაც ხარია. არც მოშე იბნ ეზრას, არც იეჰუდა ჰალევის, არც მეორე იბნ ეზრას, არც მანუელ რომაელის, არც ერთი ამ პოეტის შემოქმედებაში არ არსებობს დასავლური კულტურისა და აზროვნებისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხი. უფრო მეტიც, საკითხი, რომელიც დანტე ალიგიერის შემდეგ ყველაზე მთავარი რამ გახლავთ, რაც კი დასავლურ აზროვნებაში არის, ესე მარტოობა. ტიპიკურია ხალხზე, რომელიც არასდროს არ არის მარტო. შეიძლება ვთქვათ, რომ გააჩნია მასალიან შეხედათ. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ყველაზე უფრო ბედნიერი მდგომარეობაა. და ამ ებრაელ პოეტებს, ვინც მე ჩამოვიყოლე და რომლებიც ერთმანეთის მიხოვებით ცხოვრობდნენ მე-13 და მე-12 საუკუნის ესპანეთში და იტალიაში. ეს ეთქობა, რომ ისინი ბედნიერები არიან. ისინი ბედნიერები არიან იმით, რომ ებრაელები არიან და ბედნიერები არიან იმით, რომ ამბავს ხობიან. ამბავს, რომელიც მათთვის დღეს იმ კონკრეტულ რომელიღაც სამშაბათს, მე-12 საუკუნის რომელიღაც დღის, რომელიღაც დღის, ზუსტად ისეთივე მნიშვნელოვანია და ახლობელი მათთვის, როგორც ეს იქნებოდა ძველი წელთა რიცხვის მე-5 საუკუნში. ან მე-6 საუკუნში არ იმის. მათი სამყარო შედგება, როგორ გითხრათ, ურთიერთსაწინააღმდეგო დეტალების გასაოცარი თანხლებისა. ოღონდ ურთიერთსაწინააღმდეგოობა არ არის ის, რასაც ევროპელი მხატვრები იმპრესიონიზმში აკეთებენ, აი მაგალითად კლოდ მონე სამთის პეიზაჟს ხატავს და მე კიდეზე მაინდამაინც ყავს და შავ ფრანჩი კოლბერტი.
ამ ტიპის კონტრასტი არ ამ ტიპის წინააღმდეგობა. ეს არც ისეთი წინააღმდეგობა არის იაპონელებს შეახასიათებთ. აი მაგალითად ჰიროშიგე იამამოტოს თავის ნახატებში. თავს ბოლიან პეიტლეს დახატავს, ბერებს დახატავს და შემდეგ იგულისხმა რომ რატო ხატები თოლში მომავალი ბერები რო იქ ერების ფეხის ხმა უნდა განსაზღვროს სიჩუმის სიღრმე, რომელიც უაცილებელია. ესეთი არის. მე არ ვიცი, გიფიქრია თუ არა იმაზე, რატო გამოდის კარგად ქართულად თარგმნილი აღმოსავლური პოეზია, დასაკვირველია თუ კარგი თარგმნილი თარგმნის. მაშინ როდესაც ძალიან ბევრი დასავლელი პოეტი უბრალოდ ვერ გამოდის ქართულად, მაშინაც კი თუ გენიალური თარგმნის ხელი მოდის. Потом, ყველა ენას აბსოლუტურად. აქვს თავისი სული, თავისი გამომსახველობითი საშუალება, თავისი ენერგეტიკა. სადაც რაღაცები ბუნებრივია მისთვის, რაღაცები სულად არ ბუნებრივია. აი ქართულად, შუა საუკუნეების ებრაული პოეზია თარგმნა ალბათ მოჭადილი რომ გადავაჭარბე. პირიქით, აიპიტეთ ძაულო თქვა კანკასი შესახებ. ყველაფერი იქნება უკიდურესად მდაბალი. სულ გენიალურმა სცენარიომა ბიჭმა, რომელმაც თავისით ისწავლა ებრაული დიდობაში. კიდევ უფრო შემთხვევით დაიწყო თავისი დარგმანების ბეჭდვა. ჯემალ აჯიაშვილი. Тема надежды, там еще остатовит. Ну, еще есть не только там, я говорю, еще либо упро, а упро от Сатартули, Сатхмелия. Эй, Руставелис Домис, Остатки, Сиклис. Еще либо упро Диди Остатис. Против Дромерия, да, да, его не обидел. Мис Мейер, Шетерни, Удиар, да, Мутарный Цон, Масацихан, Стэнит. Это культура, ხელოვნება, პოეზია, ლიტერატურა ზოგადად. საწინააღმდეგო ჩვენში დამკვიდრებული სტერეოტიპისა, საფეხურებრივია. ვიღაც რაღაცას აკეთებს, მერე ვიღაც აამიტარებს რაღაცას. მერე კიდე აამიტარებს, მერე კიდე. ესე გავუტო. სამწუხაროდ ჩვენი მეტი ისე გამოვიდა, რომ ჩვენ სულ წყვეტები გვაქვს. Мы знаем, что эпоха, ори эпоха, это он зустат эдмеодис. Он сам эдмеодис эдмеодис. А рабо, сун чрэбико, гаутау эдмеодис чрэбико. Эс чрэбико, но сэнцаз гцелдэго, гаутау вас мойцаус. Хан шуя сэнцаз гцелдэго, да парабрс мойцаус, а шуя сэнцаз чи. Идем так, мы арум цикна бибик рэту, а им азаром, синам рэши, цикни арум. Ему же оба цена холдат. То угодно его нет, там угодно холдат эти гия. Ромая Люсяц холдат, Михтер, Луар холдат, да шепнес. Как он его отшепнес? Он робот нас, ДДС, Чуэнбис, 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 Ахтштомебис, Ис циклин, Тавар циклин, Вегар. Мия Люси Чуэн, Адал Капет, Адал Боктан, Сапгадовый Бексида. Рис Чуэнбис, Вегар. Вемстер Восмос. აი ამ ხალხს, ამ ერთადერთ თავის შეხეს გამოცემის ხალხს, ის წინწერ მანდეს. როგორ გითხრათ, სამზარეული პროდუქტი ქონდათ. თუ კი შეიძლება ძველად ხალხს ესე პროდუქტი ამიღან კაცი. მათი ლექსები ძალიან გავს რაფაელის ნახატებს. იცით? Ახლა ასე მე გითხარით ესეთი რამში და მომეხონდა რომ რაფაელის ლექსების ასე რაფაელის ნახტების მთელი მუღამი არის ის რომ ჯერ გაიგოთ და მე იგოცნოთ. იქ პირიქით არ ჯერ იგოცნოთ და მე გაიგოა. ეს პარბოში. აკადემიის ასე სხვა პროექტის ხომ. აი არ
პირველად ემოცია, რაც უნდა ღრმა და სრულფასოვანი იყოს. Арасудес არის სიტყვაში. რაც უნდა ღრმა იყოს. Арасудес არის სრულ. Тому товар сихарули Кебиромис, Ибнезрас, Иохуда Хавелис, Лексерис Китхисас. Ария есть конкретный текст им холод, но сейчас автором что нам не могут. Арамит, Бог их рад. Амбал, Романец, Амис, Цин и Мара. Амбал, Ромидан, здесь текст им холод, нацвет, текст Китхисас. Холд фразес. Самутня шефтева лекшису «Эрти фраза эриус» там телек самуни игру исхлему пиши. Та идеалу исхару и ам лекшис царитхис. Дором ест ауцилебели детали гахот. Чё ки дэвт темас шефтев. Ауцилебели детали гахот. А я поэтеписа, мат лекшеписа. Сварда удэвен. Ეს პოეზია, ეს პოეზია. ეს არის ეგზისტენციალური გაორების ამბავი. ეს არის სამყაროში ყოფნით მოგული სიხარული. ეს არის მაგალითი, რომელიც Арасудес арцал, тхэн ван куэр тхэл моуди. Дор чэри гармар цмэрита, мати гармар цмэнтэц. Морцмуне ова. Чэшмарити морцмуне ова. Улисмонс глова сарасапутари. Арасул хопилэбисас. Арамэн ирити. Улыбнул сихарус, хата копнулся. Я вроде бы нашел тварь, но я из сихару я он что-то там один делу я обратно, что-то сварю он помнит, придумал нас через свои ваши цели. А что ты другой ради гарнате будет для меня не? И для меня не гарнате будет если Сейчас полосы на боль перебил Ханстерки с хором, и сейчас перебил Ханстерки ардает с хором. Это ангелозы с михом. Корейский ангелозы бумбинец, а японец, это корейский гамматрика. Философию, теологию, да, священник гамматрика. Ром ангелозы, да сумми кастан ертак себя. Арсат, как в литературе, сейчас позабашек. Агарауни агарастрос, дасмалу литературоши арда и джерус, ром ангелосу, дасоуни кастан ертасетай. Самбару, цален чират, эгрэл поэтэс цармогене, рогорц, эг порвот, ром ткват, солуни стазар. Чем это раньше я чего-то видел? Их дал им нынешний вес. Он нас не так вообще видел. Он эртица. Есть тазари. Поговорите. Кому две ули так цевиса. Да кому две ули ахшене вис. Режим шиасы вот сухого. Ама аз сега не вижда, аз кое на ми вижда, какво в персона ще им тесте си. Сайс, укито не си сиртулис поезия, а вход аз върли и това са рекламе технику радец. Друга е укарто ли тази мани на годих, тито лечи ще издава инден джер ще издава за ритм. Почолевый маркут хромистый, почолевый картулый текст, здесь сурья царову кемели идус. Рамсус кунегрей.
შეიძლება ერთწუთს ეპიკურ თხრობას, სრულიად ეპიკურ თხრობას. Зармаза осмарчлеан стрикомес. Зат сам паус мшвениерება აღწერილი. Уцев შეენაცვლოს სულ სხვა ტიპის ორშტროფიანი მისამდე. Отхнит кетхуй. Сегияо. Сколько там их, а? Сколько яо? Поки карагаус. Сегис пахли. Поки нарки. Сегияо. Это вот что там. Это ведь ис. Резикитас. Вот севдамис. Арс ван сайт. Резикитас. Агр сихарулимис. Арс ван сайт. Сейчас сам пару. Сейчас пару на хучу ли упромет сдали на хабу, и говорит, пару хилу. Сейчас сам пару, ай, а все, баратешу сад, если ты лекси, хуроле, хуроле, хамас, условши, сатауле, хамас, условши, если все слубе бает, эти полустропия, хуроле, лоцвик, и на хабу, тваре, назад, муаре, хуроле, лоцвик, и канцело. Раз ты сейчас хуроли лоцвик до конца, какой царный день. Лоцвик до конца, какой царный день, царь тут есть интерес. То, что не сам пару, он чхари сам пару. Что не сам пару, он термометр из дапра хвасовый сам пару. Ты же уже из этого сказал, у меня термометр. Чего нельзя порву масону дать храм, номер маршрут, а шага до церкви, где уже не сам пар. Ту им взяли, где не сам маршрут церковница. Та не земля. А то ваша стухалта, да сполда, не цвела. Вот это человек, если ты видишь, он на мой плесе шал, да? И как же он, телеритуал. Та же сказал, тут скорый супан, захар, телевер, чеш, не вот вечевич. Ро, Уже жерло сайт касмах яга ушо то уснам да здорово. Эс вам говорю. Ис, асат эс халхи арбис. Я не могу мне сесть, что раз мне лишь я стал там сам. Мы до я вам суди на кафе. Сел там, я там сел, да, гром. Исин. Холод Химул схедал машин. Хол формамус асуэ. Тору чешвали перец мэна, он зэс хал финансирс. Чем субах хангазэ, тады бульцы гис хал. Хол шекрцнэдити. Я тут не пикрия туара. Цмена за его мусас хрцнот холод. А холодам кицет, ты философию дискутекши. А он хрцнот, да? Погод си пару за цнот, погод си зубы за цнот, погод си кирил за цнот. Зуспадись. А мы до нас Ես պոզիա ավղսմելիս սիտկույի կարոցելիս ինձտելով ուրո մետադա։ Իդր այս պրսեմի ամսը չի եմ ամամի կոտա դետ կոտա։ Ամի տումաց ավիսոմ ես լեկսեմի ძალიან გავს თავიანთ ავტორს. რომელატორის სიტა იყვარ ხსილ დაიჭერდნენ, ხელში და დადიოდნენ. უკვე ასაკში შესრულები იტალიისა და ზოგიერთ ვიდან ცილი აზიის ჩრდილოდ აფრიკის შეიძლება. ძალიანს. ჩოლები აღმოსავლურ ქალაქებში. სადაც ისე ცხელა. ოღერა ფეტრაჩა.
რომც კინდობეთ მან ძრაჭავე. სადაც დუმინი თავისი არსით უფალავჯერ აღემატება ნახტომს. სადაც მხოლოდ დუმინში შეიძლება ლოცვა. სადაც მხოლოდ ტვერია და მზეა და მეტი არაფერი. ეხო ესეთი ამ ადამიანებს ჰქონდათ ესეთი ტრადიცია, ასე კონკრეტული დღესასწაულის მოსვლის წინ ტორდნენ თავიანთ სამყოფელს და გადიოდნენ უდაბნოში, გარკვეულ პერიოდიდან და წესი ჰქონდათ, რომ დღესასწაულს შეხვდებოდნენ იქ. ეხლა სწორედ მახსოვს ელოე ერმანს, შებანას სწორედ. ეს მოძღავთ არიცი, რა ვიდა ჩემთვის ისე როგორც თქვენთვის ეს ამბავო 9 ჯგი და ერთი წინი მხოლოდ შულს მათ და ეს ერთადერთი აზრით გამოსული აქ რომ მათი შული გაკეთოთ ორე ილუზიაც არ ამ ისე რომ რამედების კომპლეტულ აკონტები მიმოდ. ამ ადამიანებისთვის და მათი პოეზიისთვის ხშირად არც ხორციელი სიყვარული არ არის პრობლემა. ცელი ასე ვთქვი, იტალიაში მცხოვრები ამ ეპოქის პოეტები ცოტა არ იყოს თავისუფლად წერენ ეროტიკული შინაარსის ან ღია ეროტიკული შინაარსის ტექსტებს. ზოგჯერ შეიძლება გაიგნოთ, ზოგჯერ შეიძლება დაიწყოთ ამ სიტყვის ეს. ყველაზე მეტა ან შემოქმედებაში რა სიმბოლოდ შეხვდებათ ტაძრის გარდა თქვით. უკვე სამი ვენა აუცილებლად. ეს არის არიჩას ხელი შეიძლება დავამატოთ. ეს არის სივრცე. ძინე, როცა ამერიკულ ლიტერატურას ასწავლი ხოლმე სტუდენტებს ყოველთვის ეუბნები, რომ ალბათ დასავლურ ხელოვნებაში და დასავლურ ლიტერატურის ისტორიაში არ არსებობს ხალხი, რომელსაც უფრო მეტად უყვარდეს სივრცე და უფრო უკეთ და მათზე უკეთ გამოხატავდეს ამ სიყვარულს. თუ ეს ასწია, ის შეგვიძლია ვთქვათ, რომ აღმოსავლეთში, ან ჩვენს მახლობელ აღმოსავლეთში, ყველაზე მეტად სივრცის მოყვარული ხალხი ებრაელები არიან. ეს ოქროს საუკუნის ებრაელები. ონ განსხვავებით ამერიკელებისაგან, მათი სივრცე ფიზიკური სივრციდან კი არ იწყება და სულიერში კი არ გადადის. ამ ფიზიკური ნატი არ იწყება და სულიერს კი არ გულისხმობს. მათი სივრცე პირდაპირ სულიერია და მათი სივრცე პირდაპირ არაფიზიკურია, თუ ზუსტ სიტყვას მივხვდეთ. რომ ვერო რუკაში ადგინოთ, რომ მოგინდეთ, რომ რუკაში ადგინოთ, ძალიან ზუსტ რუკას შეადგენთ, მაგალითად მე-19 საუკუნის რომანტიკოსი ამერიკელი მხატვრების ნახატი და მეტი არ შეიძლება ისეთ ზუსტ რუკას შეადგენთ. და შეიძლება დააკეთოთ და სახელები დააწეროთ ადგილებს. კოტობახსის მთა, ხელი ანდებიდან, მდინარე ხუნძონ, მდინარე ხუნძონის ზემო შესართავი, მდინარე ხუნძონის ქვემოთა შესართავი, მარჯვენა მოსავალი, ყველაფერს შეიძლება სახელი დააკეთოთ. იქებია რა, იქ ვერაფრით ვერ შეადგენთ რუკას. ამ თუ შეადგენთ, მერე ის რუკა მარტო ან უილიამ კონტერის რომანს უნდა დაუკოთ,
ან რომელიმე სულეთს ხა პროდა ფანტასტიკური წილისას. ფანტასმაგორი წილისას. იანი თქვენ ვიფიქრე თუ არა სიუცეზე, რომელიც სიუცი არ არის. ზერაზე, რომელიც სიმამდურეში ზერა არ არის. და ფიქრზე, რომელიც სიმამდურეში ფიქრი არ არის. Ეს ყველაფერი წერია. მე არ ვიცი ვიფიქრე თუ არა გზაზე, რომელიც არც ისწება და არც თავდება. და თუ თავდება უცნობად და აი პროგრეს იმ ახროსროლის ფრაზის როლს, ოიცი, შტამბი მან შტამბია რა. აუცილებლად აძართან ის. თუ აძართან არა, ნათელთან მანძილის. მე არ ვიცი გიფიქრია თუ არა თქვენ ნათელზე, რომელიც არ გაქვთ. ცეცხლზე, რომელიც არ გწვავთ. თუ ამ ეს ყველაფერი რეალურია. ეს მიტო კი არ ხდება ფიზიკის კანონებია და დრო. უბრალოდ ამიტი, უთავთან თუ აერთხება, სადაც წერია. რომ ის ადამიანები ვინც ღმერთის არსებობას ამტკიცებენ, ღმერთის არსებობას უარყოფენ. იმ მოვლენების საშუალებით, რომლებსაც მეცნიერება ხსნის, ისევე ცდები, როგორც ის ადამიანები, რომლებიც ღმერთის არსებობას ამტკიცებენ იმ მოვლენებით, რომელიც არ ხსნება. აი, არ ამ სამყაროში. მოვლენა თავისი იმ აზრით და აზრითაც ჩვენი სიტყვა ვიცით არსებობს. შეგვიძლია პირდაპირ დააბარდოთ ამ ტექსტს, რომ ეს ლექსები ყველაზე უფრო ჰამლეტისეული ლექსებია, რაც კი მიწამიკითხავს. ოღონდ ცხადია, რომ ყველა მათგანი ზუსტად იმიტომია, რომ ნიჭიერები იყვნენ და შექსპირი იყო, უბრალოდ ისინი აღმოსავლელები იყვნენ და სხვა ფილოსოფიურ, სხვა სოფლელოური რაიონში გაზრდილნენ. თუ შექსპირისთვის ჰამლეტში თუნდაც ემპირიული შინაგანი სიუცე იწყება თუნდაც უმცირესი შექსპირის თანდასწრება ხო ესა რომ საწყისი წერტილი დააპატარა უკიდურესი ევროპათა შორის ამიტომაც ყველაზე მეტად გამაზობადა აი ა საწყისი წერტილი წყი უხილავი საწყის წერტილი ამბილია. თქვენ რამაზე ჩამოყმობა დაჭირდეთ, ვერ ჩამოეყმოდა მომიტი. ახალს მიგონ პოლტას ტყუილი. ჭიდა, თქო ევროპელის ნათქვამია. ევროპელს ევროპული აზროვნების წეს. ყოველთვის ჭირდება მაგიდა, მე ხო ვარ, მაგრამ მე არ ვარ სამყაროს საკმარისი მაგიდანი, რომ ჩავარდო. აი ამათ. არ ჭირდებათ საყრდენი თავის მიღმა. მათი საყრდენი იმ თავითვე არსებობს. საკუთარ თავშივე არსებობს. ეს ადამიანები როგორი ხართ? მათი გზა წრე არის. ასოცი ელბერტსონის დავლებული ხაზი ყოველთვის წრეა.
ყოფის ამ წფე. სერმეტი მისაღო მოსახლეობის გარშე. მათ როგორ გას ყოველთვის იცინ სამი დიდი. და როგორ გას ყოველთვის მიდინა. აშინაც კი როცა შუაღაზე ეცინ. ამავას იმ თუ დაუსწრე ჩვენ ლექცია იზაბელ ებერარდით, ყველაზე კარგად ევროპელი მწერლებიდან მეგონი ზუსტად რომ ებერარდი მიხვდა. თავის სრულიად მშრალ, ნერვების მომშრალად მშრალ და ჟურნალისტურ აღწერებში. სადაც ტკივილი, იმიტომ კი არ არის რადიკული, რომ ის ძაფენოციებს იწვევს თქვენში როგორ ეს კაროჯოსთან ხდება. ტკივილი იმიტომ არის რადიკული, რომ ყველა, ვინც იმ კონკრეტულ სიტუაციაში არსებობს, ამ ტკივილის მიმართ გულგრილია. გულგრილი იმაზე კი არა, რომ ეხეზე დიდიეთ, იმაზე კი, რომ იმორჩილებია და ეგუება. ადამიანად ყოფნა მათთვის სასჯელი არ არის. ამ ლექსების ლირიკული გმირებისათვის ადამიანად ყოფნა ავანსია. წინ გაცემული ავანსი, რომელსაც ისინი აუცილებლად დაამართლებენ. როგორ არის და კაზინოში რომ შედიხართ რა და შეიძლება წინოვიდეს 100,000 მოცეს. ამის უფრო ორი თქვენ არ დაგაუბნდება. არა, ვიღაცაა ფოშერო. აი, შიგნით შესული ხალხის ამბავი. ხალხის, რომელსაც უხარიათ საკუთარ სული. ოდესაც მარტოობაზე ვამბობთ ხოლმე, ყოველთვის ნასცემდება გალაქტიონი. გალაქტიონი ზოგადად ქართველებს შორის ყველაზე საშინელ მარტოობაზე უწევია ტექსტი. გახსოვთ ეს ტექსტი, ტოპსტებიოსი ქვია სილაჟორდიანობა არის სილაში. ნება ყოფლობით მარტოობას. ყველაზე უფრო სული შემძროლი და გამანადგურებელი რა, რაც მაყავში შეიძლება არსებობდეს ჩემი გადაწმენდით. ნება ყოფლობითი მარტოობა. მარტოობა როგორც ღმერთის უარყოფის შესრულებული ცდა. როგორ მარტო ხართ, შეგი ღმერთი აღარ არის. მარტო ხართ, თქვენ სამყაროში მომდა ღმერთი. ყველაზე რთული გასაცნობიერება მეოცე საუკუნის დასავლური ლიტერატურისათვის ზუსტად ეს ამბავი გახდა, ამიტომაც იყო საჭირო მერე მოსულიყო კანი და უცხო დაეწერა. ეს ხალხი ხანდახან გონია, რომ ყველა მათგანს შეეძლო ბიბლიური სოლომონი ყოფილიყო. ამ დიდით ბიბლიურ სოლომონს შეეძლო რომ ნებისმიერი ყოფილიყო. ქართველებიდან, ბოსტონში, წერლებიდან
ერთი ადამიანი წავიდა მათ სამით შორს. ეს კაცი იყო დავით გურამიშვილი. შეგვიძლია ვთქვათ და დიდი გულდაწყვეტი შეგვიძლია ვთქვათ ამ პირით სიხარულით. დავით გურამიშვილი ერთადერთი ქართველი მწერალი იყო, რომელსაც წამდა. ის ერთადერთი ამაღლდა იქამდე, რომ სახარების ტექსტი მისი ნარატივით ყოფილიყო. სხვა არც ერთი ქართველი მწერლისთვის. მე წინა გამიხარდა, სამომიანეცხა. არის ფაქტია. სხვა არც ერთი ქართველი მწერლისთვის სახარების ტექსტი პირველადი ნარატივი არ ყოფილა. უბრალოდ უისმოდი ხამალის დავით ჰაგიოგრაფიულ მწერლობას. Урсо как это зачёски. Сайро для прочтения на доске. Сустадисе. Меня формулировано на сайтоляно да ибрели. Что соотнес ибрели поте. А твоё майно текстом да мукидеволеба да ви гурамишвилиса. Да ам халхис, ай роголо сит этманес рогос ори вашки шевелеба. ფრაზას და ის ფრაზა თავისთავადაც ნიშნავს რაღაცას ამ შეუბარას. და ამავე დროს არის ინტერპრეტაცია და კომპილაცია. დავით გურამიშვილის შემთხვევაში სახარების ტექსტის უფრო შია. ებრაელი ჯერ იეჰუდა ჰარის შემთხვევაში მაგალითად ძველი აღთქმის ტექსტი. ანუ ცუდია რაღაც, რომ მიხედავთ ძალიან დიდი ამაზე თეორიის მენი და ამავე დაბადებიდან ცისის ქართულმა რო ამ თხრა მეგონი მაინც ეწოდება ქართულ ებრაელთაც მომის შესახებ 2500 წელი და რაღაც ეპოის და რა ახალახან მიდრო შემოაფეთო აგებენ ქართული და 2600 წელზე დაიწყებენ ლაპარაკს. ჩიტავ. ჩვენ ქართველებს, ხლებს კი არა, გარანტირებს რასებს. ჩვენ ქართველებს არ მოყვისება. არ მოყვისება. რომ ამ წიგნზე მეტი ყონოდა იმ ხალხის, ვინც 2600 წელზე ჩვენ ბოლში ცხოვრობს. დღესაც არ ყოფნის. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი წამოვიდა ხალხისგან, თუ რამის წამოდება შეიძლება საერთოდ. ეხლა იმისა, რომ პირველ 1000 წელში ქრისტეს შორის შემდეგ ცდილობით რააცებს და სერიოზულად ცდილობით, გულწრფელად, ფილოსოფიის დონეზეც კი ცდილობით. ოღონდ სამწუხაროდ არ უნდა იყოს და შეიძლება საბედი მიიღოს. საბედნიერო ქვენთვის და იმ ადამიანებისთვის, ვინც ჯერ არ დაბადებულა. ჩვენ ყველას უზარმაზარი ვარ ამ კულტურის. მალე იმდოდია, რომ უნდა დავაბრუნოთ რამე. მალე იმიტომ, რომ იცნობდა იმ კაცს. ვინც უფრო დიდი ნათესავია შენი, ვიდრე ნებისმიერი შენი ძმა, რომელიც გვერდით იდგას. ჩვენ მაგრამ აი ეს ხერხი მე რომელსაც ლიტერატურული ხერხი რომელსაც ეხა მივნებოდი და ეს ფრაზის მოტანა და მე ტექსტ მიღმა განზოგა და ეგრეწოდებული ნარატივის ნარატივი ტექსტის ტექსტი კარგად დააკეთა კიდე
Цитата გახლავთ. Ზუსტად ისევე, როგორც ყველა მთავარი ფრაზა ამ წიგნისა. Ციტატა გახლავთ იოანეს გამოცხადებიდან. Თუ ასევე მეოთხე თავის ნერვე მუხლია. Და მთელი შიგნი რა არის ციტატა ფრაზისა? Რომ შიგნი მხოლოდ ნახევარი მუხლი წერია. Და მეორე ნახევარი მუხლი არ წერია. Და ზუსტად ისევე, როგორც Моше ибн Эзрас лексерში მხოლოდ ისიგებს სულ სიხარულს ტექსტისას. Ვინც ის პირველი ტექსტი იცის, ყველა ნაწილების ამ ტექსტში მხოლოდ ისიგებს სულ სიხარულს. ისეც იოანეს გამოცხადება წავკითხავს და იცის რა წერია მეოთხე თავში მეორე მოდში. დანარჩენი ყველაფერი მხოლოდ ზედაპირული შემსინანდება. ადამიანები ამ ლექსებს აწერენ ორ ხაზს. აწერენ ის სტუდენტებისთვის. აწერენ რატო ცით იმიტომ კი არა რომ ეს სტუდენტს არ შეიძლება უყურდეს განაშოკოდეთ ხა ის. შეიძლება Тоже вас ква интересует, я знаю, гиребули интересует. Да мазе да сампаро мазе ахгасе инглиш. Эс фактически замзоли кац фикрия. Ам кавагинен жохти кацеоли кацис. Вигацები ამ დროს ესენ სტუდენტები პილოტიტა კანადა შრომობენ. სამყარო წინ იყავთ. აქვს არ არის. ეს ძილის ისაუჩას ლოცვისთვის დრო რჩება. ეს იმათვის არის, ვისაც ისაც მოიხრათ მენეჯერობა არსულს. ის გადაწყვიტა რომ საკუთარი თავი საკუთარ სულს მიუძღვნას მხოლოდ. სხვა ის გადაწყვიტა რომ მისი არსებობა მისი არსებობის მიზანი იდეა დანიშნულება დამსგავსებაში მდგომარეობს და არა შრომაში. რო შრომამ კი არ შექმნა ადამიანი, როგორც მეოცე საუკუნის რაოთაობას ასწავლეს ესა. ეს ხალხი ამბობს შრომ, ეს ხალხი ამბობს. რომ ფიქრმა შექმნა ადამიანი, რომ რწმენამ შექმნა. და ფიქრისა და რწმენისაგან მოსულმა სიხარულმა შეხტარები. შეცნობის სიხარული. საკუთარი თავისა და სამყაროს მიღმა არსებულის შეცნობის სიხარული. მე არ ვიცი, გიფიქრია თუ არა. ადამიანზე როგორც იმაზე, ვისაც უნდა უხაროთ ეს. საინტერესო იქნება რა ჩემი სამეცნიერო კურსის მთავარი კითხვა დაგესვა. ვინ ხარ შენ ახალო ადამიანი? პასუხი იქნებოდა მოხარული. ო მარტო ესე იქნებოდა. მოხარული იქნებოდა. ციხეში კი იყო. ეს ხალხი, ეს პორტები. ესენი მეხამლეები არიან. თავის შეხმებულები არიან. ესენი იმ ხალხის პოეტები არიან, ვისაც რაინდობას არავინ არასდროს არ მიანიჭებს ყველა მოვლენა. იმ ხალხის ვინც დადიან და მხოლოდ პატარ-პატარა ოთახებში არის. ეგ არ მიყვარს ფილოსოფიური ნატურა ხოლმე. აი, ფილოსოფიაში საფრთხეს განსხვავებული შეჭარბი მქონე. რა? სულ
չեն կարտում խատրում չեն կրիվում, չայց տավում տեկ ապուտելում, ու գումուր է սինապրասման տարուշի ասկի շերված ասմային ենքը։ Ոգի դրախում չեր տախապ է, ասնուլավար է կարջում։ Հողոց ամույն ենք կարողոչ ուսրես Վերոգիրով, չեմ ուտրեմ եմ տեղ ուղարկը տիկանում ու խատրովաս։ Արա, առավոզոս Քրիստես նեկրը շիշեսով ունի դիտ ունգը լայ խատարը, ունդու արեց կանը չայիստանը, խատրովոզես ավարը։ Ես ու Ենցրոն պես ավոնձ խարդում ծեղերի ասեք ոտրեն մասեք համ չենի առասույն ուտարվ։ Ես կարգը ամիս նիշնոց, դո համադամի են ինչպես առասույն ուտարվ, կամ չենի դո միսաց կամ չենի ասույն ես, իսենի մենեջերևի Իտալիս տրիոն ձևս է, ոնց ամս իմուն եզրաշուր ուտա։ Սխեմի դանալ չեն են։ Մաս չեն դեգրած ոնց մոյիկեր է, ով սար տրեբ են, Քրիստիան կայբրայլ կատա ուսում ապտան կայատիան է ուջար է սատաս գրաները է, հեր Հիտորին, խմին, ծոլին, խիշին, տավին էր, սախշտավորն են բորը։ Դաշտեմ են դրացար է։ Ոտ խմիտ է խմին, սեպ իրավ, զոտամի խմամ, սեպ իրավ, ոգի կարգավս, սեպ ուտիսը։